Hadi kutuz. Didememe masa da zeşe da mindasa sulsa da maradı bu işeni. İyi kabın ne bay işeni vitat sata işte. Ben onu sene gizden mert olsun da misali bu da mona da kere da şey. Kalışa güç kanı kalışa güç kalın. Ne o peo guak un. Biz bir de verdi diğer odasat çünkü globop çünkü jaris katsız çünkü güvirips normaltat sitotskle şestiles çünkü samşoblos çünkü globop da ama ve dros momovataobeps mati nateli sahelit მათი გმირობის მაგალითით ვზრდით. არაზრდოს საქართველოს არ დაივიწყებს მათ, არაზრდოს მათი ღვაწლი არ იქნება დავიწყებული. დღეს ჩვენ დავგრძელეთ ჩვენი გმირების 2008 წელს დაუყოვნებლივ გმირების ფრაგმენტები. Процесси გაგძელდა, იმიტომ რომ ეს არის ის ხალხი 42 სამხედრო მოსამსახურე, რომელთა ამოცნობა თავის დროზე ვერ მოხერხდა, შეუძლებელი იყო და უბრალოდ დრო ჭირდებოდა დნმ-ის მიხედვით მათ ამოცნობას და ამის გამო გაგძელდა ეს პროცესი. ეხლა რამოდენიმე თვეა დამთავრდა პროცესი, მათი ამოცნობა მოხდა, იდენტიფიცირება მოხდა და აქედან გამომდინარე შეიქმნა საჭიროება, რომ ფრაგმენტები დაგვებრძალა. გადაწყვეტილება იქნა მიღებული და დაგვრძალეს ძმათა სასაფლაოზე.